მოფრინავს ირა და პატარა პალინაჩკა. ალექსანდრა ყველაზე ბედნიერია, ისეთი გახარებულია, რომ ჩემი პალინა მოდისო და მეო საერთოდ დაწინებას არ მოპირებო. დედაო, დღესო მომეციო უფლებაო, რომ საერთოდ არ დავიცინო. მეუთხარი კარგი თქორა და სანამ გაკაჩავს, იქამდე გაკაჩოს, ანუ უხარია, ხა ელოდება, ხო ხდებით და იცოდეს, რომ მე ნება მივეცი, რომ დახვდეს, ანუ რომ არ დაიძინოს და სანამდეც გაკაჩავს, გაკაჩავს და მე როგორ არის ხოლმე, იცი და აქ ხოლმე ეგეთი მომენტები, რომ აი მე არ დავიძინებ და არ დამაძინო და ასე რომ უჭიროს თავის რაღაცა ან ტელეფონი ან პლაში და უყურეს მომხვის, ხო, ესე დაეძინება ხოლმე, ეს გადაუვარდება და ვсё, ანუ მე კი მივეცი უფლება, მაგრამ შენ დაგეძინა, მე რა შულაში ვარ, ხო? ხოდა კარგი მეთქი ვაკეთე და ელოდება თავის დაკალს. მე ველოდები ჩემ დაკალს, ერთ ცული მაქვს როდის ჩამორე. მოკლედ, დღეს დილიდან, არ ვიცი ხალხო გამოსალოცი ვარ თუ რამჯერ, თქო სერიოზულად ვიძახი, ხო? აი მართლა სერიოზულად ვიძახი, რომ გამოსალოცი ვარ თუ რა ხდება, ვერ ხვდები. და ხა გიყვებით, თუ გაინტერესებთ. კარგად დაჭიქით, მაგარი ამბები მაქვს. მოკლედ. დილიდან ავდექი, რაღაც საქმეები გავაკეთე. საუზმე გავამზადე ალექსანდრას, ბორში გავამზადე მე სადილისთვის, მე რაღაცა იქ კიდე რაღაცები გავუკეთე, აჯობს სანდალი გავუკეთე ირას, იმიტომ რომ ძალიან უყვარს და გავაკეთე დუგემრიელისი აჯობს სანდალი. მე დედა ჩემი გადმოვიდა რაღაცებში, დამეხმარა ირა, რიმაჩკა ჩამოვიდა, ყავა დავლიეთ, ყველა მერთად ჭორავთ, თელს ამბებში ვართ და მოკლედ დღეს არის დღე, როცა ერბინბის უნდა ჩამოეჭრა თანხა ჩემი ბათუმის ბინის. ანუ ზოგადად თუ სადმე მივიდივარ, ყოველთვის ერბინბის ჯავშნი ხოლმე ბინას. ხო და დილიდან კაცო არ მაჭრის, რა ხდება და ну окей, როგორც იქნა, ჩამომეჭრა $398. და აქამდე მქონდა კიდე გაკახდი $98, ну $100-ამდე რა. Окей. ჩამომეჭრა ეს ყველაფერი და რა ხდება? ანუ როგორც ხდება ხოლმე, უყურეთ, თანხა რო ჩამოგეჭრებათ, მე პატრონე გიგზავნით დახლობით. Ну, ხეშად რო ვთქვა, რა, აი რო გაგიწელოთ, არასოდეს არ მქონია მას ეს შემთხვევა, მაგრამ 1-2 საათში რო მე პატრონე წერს, რომ ეს არის თქვენი მისამართი, ეს არის ჩვენი საკონტაქტო ნომერი და მოკლედ გასაღები იქნება ამ და ამ ადგილას. მაგალითად თუ გასაღებები დევს ხუთში, გეუბნებიან კოდს, რომ ეს არის კოდი, გიგზავნიან ფოტოებს ზუსტად როგორ უნდა მიხვიდეთ, ანუ корпуსი, ზუსტად რომელი ბადია ეს, ყველაფერი ფოტოებით არის რა. არჩას, მეთქი მომი რა ხდება, ეგეთი ვარ შოკში ვარ ახლა რა. თან სანამ ჩამომეჭრებოდა, მანამდე მივწერე მე პატრონეს და თან პარალელურად აქეთ ირას ვწერ, რომ მეთქი არ მწერს გორა და ირა იცახის დამშვიდი, მოიცოდე 20 ხანია, ნუ ხარო პანიკაშიო რა. ოკეი, თქო მეუბნები, კაი, მშვიდად ვარ. მოკლედ, ჩამომეჭრა ეს ფული, ამას მივწერე, ეს არ მწერს, კიდე ვწერ, არ მწერს, კიდე ვწერ, არ მწერს. უკვე როგორ ვარ იცი, შეოდივარ, რომ მეთქი აბა გავიგო როგორ ხდება, ანუ გქონია ერთადერთ ხოლ შემთხვევა, როდესაც ანუ ჩემი შემთხვევა არისო, ჩემი ბიძაშვილს თავისი არჩეული. ანუ ჰარაუთ ნიშნობა ჯერ ერთი ვინ არჩევს, გააჩნია ვის წააწყდებით, ხო ხდები? ანუ მონო მარჩია ვინა, თხოვა რომ დამიჯავშნა, მე დავუჯავშნა, ლინკი გამომიგზავნა, მე დავუჯავშნა და აღმოჩნდა ისე, რომ მივიდა კი არა და გზაშია უკვე ბათუმში მიდის და მე პატრონი არ ჩანს რა. ოკეი, და მაშინ ნუ ის თანხა დაუბრუნა Airbnb უკან. ხო. მე ჩემი სიტუაცია ხა ანალოგიური არის. მე პატრონი არ ჩანს. დუმს ჩაკოდა. არა და 5 წელია უკვე Airbnb-ს ბაზარზეა. აქვს, ნუ ბევრი არა აქვს, მაგრამ აქვს ეს 20 რეკომენდაციები. და ხალხი წერს, რომ კარგი არის, ასეთი და ასეთი ბინა არის, ნუ ზოგი იგავს 5 ვარსკვლავს უწევს, ზოგი 4-ს, ნუ ასე შემდეგ და ასე. პატრონი არ ჩანს. ჩვენი ფული გადახდილია დაახლოებით $500. რა ვქნა, არ ვიცი, ანუ ვიცი უფრო სწორად რა ვქნა, მაგრამ ველოდები ირას ჩამოსვლას, რომ ირა მოდი ჩამოვალ და მოდი მივცეთ დილამდე დრო, ხო, იქნება გამოჩდეს. 6 აგვისტომდე თუ გავაუქმებ, თანხა მიბრუნდება მთლიანად. არ გამოჩდება და მე უკვე იქ ვარ და ეს დღე ჩაითვალა, რომ მე უკვე იქ ვარ და წესით უნდა ვიყო ბინაში შესული.
ну, რა თქმა უნდა, ისო დავასხსნი და რაღაცა ნაწილი გეკვითებაო, რა. ამიტომ დრო ჯერ გვაქვს, რომ ეს ყველაფერი გავაუქმოთ, მაგრამ ეხა ისო საძებნი იქნება, ბინა ვაი არ იყოს, ვაი მოკლედ სანერვიულო, ისე ჩემი სანერვიულო, რა თმინდოდა. ანუ ჩემი რო იყოს მარტო რა, მარტო ჩემი ფული რო იყოს, საერთოდ ვინ ჩივის ხო? ანუ მივედი, გავაუქმე სხვა დავჯავშნე, წავედი. იქაც თუ არ გამოვიდა, ანუ სხვასთან წავხვდებით რა. რაღაცას ვიზა ვარ დავიკარგე. ამ ხალ რაღაცა დაფრინოს. შეიძლება მოვიდა ახლა. ხო, ახლა. ეს დასასრული არ არის. გეუბნებით გამოსალოცი ვარ მეთქი. მოკლედ მე და ირამ ამბებში ვართ, თელ ამბებში. და ჩავიცვი რაღაცა, გავემზადე, გადავლილე, გადმოვილე და აი აეროპორტში და გავიდე რა და ირამ წერს რა, ფრენა გადაიდო. რას ქვია ფრენა გადაიდო? თქო ეგეთი ვარ. 9 წელია წინ და უკან დავდივარ, ფრენა არასოდეს არ გადადებულა და ეხლა გადაიდო. რატო გადაიდო? კაცშვილი არფერს არ ეუბნება რატო გადაიდო. და საკაიფოდ დიდი ხნით გადაიდო რა, 3 საათ ნახევრის თუ რაღაცა და როგორი რაღაცა იყო, იცი? მოკლედ ტაქსის ფასები ხო ვიცით, ყოველმძან კარგად აეროპორტში რა რაღერს რა და ანუ იქითაც ტაქსი წახვიდე, აქეთაც ტაქსი წამოხვიდე, ანუ ჩემი ფინანსები ახლა ცოტა ტირის ხო ხვდებით? კი ვარ ქეთ მაგალი ნანუტა, მაგრამ როგორ ძარის ვიტყვი. ხო და მეთქი, ანუ წავალ ავტობუსით, ბოლო რეისით მაგალითად, წავალ ავტობუსით აეროპორტში, რა ხალხი არ დადის თუ რა. მეკი წავალ აეროპორტში ავტობუსით და ну, контакси წამოვალთ. ანუ ეს მაქვს გათვლილი და ირამე უნდა რა, ვიცი რა. ანუ ფრენა გადაიდო. გული თუ არ დამარტყოდა, არ მეგონა. მე თქვი, როგორ თუ ფრენა გადაიდო, ანუ ეხა წამოვიდოდი, ცოტა ხანი გავჩერდებოდი 1-2 საათი აეროპორტში, ვიდი მიბოდიალებდი, იქით ყავა გავიკეთე მთელი ამბები და თანდადა ჩემი დაკალი მომყობოდა, რიმაჭკა რომ მარტო რო არ მოიწინო, წამოდიო ზა კამპანიო, ანუ მეც გამოყვებია და ერთადა წავიდეთ, ანუ ჩავიცით რაღაცა წავფუსკუსით გოგოებს და გაჩერბაზე ირამის რომ მომწერა, ნუ ამოვტრიალდით უკან რა. ეხლა აი ეხა დაიწყო რეგისტრაცია ირასთან. ისიც არის ზუსტად რომ დროს გამოფრინდება, ანუ 2-ის ნახევარი, ბელორუსის დროით 2-ის ნახევარზე უნდა გამოფრინდეს, ჩვენთან 3-ის ნახევარია. აქ უკვე სჭირდება იქ რამდენი საათი, 4 საათი და я тут разговариваю. Мне чуть-чуть плохая новость. О, какая еще плохая новость? Помните, моргает свет. А может, они правда просто лучше? Пойдем. Это про... Но оно сейчас не происходит. У вас у меня есть интересный вопрос. Смотри, Кашвилу, эхо замыкание бегунда зустат. А чего? Ничего не моргает, все хорошо. А потом моргало чего-то. Давай я выключу. Заходи, пожалуйста, сюда. Давай, заходи. Александрушка, надо сполоснуться и ложиться спать. Ну, не спать. Не спать. Спать не будешь, я же тебе разрешила. Да? Ой, ну... Айеса. Пойдем сполоснемся. Цавала, Александрушка, скота вовля пошла. Иди, покажись, какая ты у меня красавица. Кого ты ждешь? Кто приезжает? Полина! Я говорю, Харьё! Ила! Тише, все, давай, ты меня говорю, трое быть. Ира, мам, царо, самака, ты как лично с ума сойти. Раси, дзахиян. Мой чал гада салопи артал беба, эха Ирам царс, ро хел баркши ар матанен Александрас самакат чемоданс. Ту гахсот არ ვიცი ჩემი გამომწერები ხარ და გიყურებთ როცა დავფრინავთ წინ და უკან აი ეს ლოლის ჩემოდანი სამაკატი სულ ხელბარგით დაგოქვს. Всё, орчеба. აი მე ნერვი აღარა მაქვს. მოკლედ არატანენ ხელბარგში, არა და ბარგი გადატენილი აქვს.
ამ ალექსანდრას ძალიან გული დაწყდება და მე მწყდება ახლა ძალიან გული. არიცი რა, მოკლედ რა ხდება, ვერ ხვდები მართლა, აი რეალურად ჩემს თავს რა ხდება, ვერ ხვდები. აუ ალექსანდრა გაგიჟდება, რო არ დაინახავს, ძალიან გული დაწყდება, მაგრამ ну რა ვქნა, მე რა მოგვიწევს, რომ პოსტით გამოვაგზავნოთ ყველაფერი. აი შეიძლება მე რო არ ვაჟღერებდი, რომ ეს ჩემოდანი სამაკატი კი არისო და ანუ ჩვეულებრივ როგორც ჩემოდანი ისე გამქონდა და არავის პრობლემა არ ქონია ამასთან. თუ რა ხდება, ვერ გავიგე რა, რატო გახდა ეხლა ეს ესეთი პრობლემა. და აგო ყოველფრის ხალისი მეკარგება. Самокат нельзя. Понятно. Да. Карки, წავედი, რას ვიზავთ, რაც არის ის არის. Самцухарот. Самцухарот ასია. Да. ძალიან სამწუხაროა.